მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ყურება შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემაში ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ დაავადებაზე, ვიტამინების ნაკლებობაზე, იგივე ჰიპოვიტამინოზზე და ავიტამინოზზე ვისაუბრებთ და ამასთან დაკავშირებით საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ჯანმრთელობის სახლის ექიმი ჰომეოპათი ირაკლი გარსევანიშვილი მოგვწევს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ აგვიხსნათ, მე ვახსენე ჰიპოვიტამინოზი და ავიტამინოზი, რა არის ჰიპოვიტამინოზი და ავიტამინოზი და რით განსხვავდებიან ესენი ერთმანეთისაგან? ორივე ვიტამინების ნაკლებობასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჰიპოვიტამინოზი პასუხი აქ მოკლეა. ჰიპოვიტამინოზი არის ფიზიოლოგიურად, ასე ვთქვათ, საჭირო ვიტამინების რაოდენობის ნაკლებობა. ავიტამინოზი ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმში ესა თუ ის ვიტამინი ან არ არის, ან პრაქტიკულად არ არის. აი ეს არის უნდა გავხსნათ. უფრო გავხსნათ. გავხსნებებზე კი, რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლებია ვიტამინები, რომლებიც გადამწყვეტ როლს თამაშობენ ნივთიერებათა ცვლაში, მით უფრო რთულია პოზიციები როგორც პაციენტისთვის, ისე ექიმისთვის. დიახ. რა იწვევს ვიტამინების ნაკლებობას ორგანიზმში ზოგადად? ვიტამინების ნაკლებობას ბევრი რამ იწვევს. გარემო პირობები, ეკოლოგიური მდგომარეობა, არანორმალური, არაფიზიოლოგიური კვლევა, სხვადასხვა დაავადებები და ასე ვთქვათ, გაუკომართებული ნივთიერებათა ცვლა, რომელიც ძალიან ხშირად გამოწვეულია თვითონ ადამიანის არაჯანსაღი ცხოვრების წესით, არანორმალური კვებით, ფიზიოლოგიურად გაუმართლებელი შხამების მიღებით, როგორც არის ალკოჰოლი და როგორც არის თამბაქო, ან უნებლიეთ შხამ ქიმიკატების გარემოში ყოფნა. მაგალითად, სოფლის მეურნეობაში არის მთელი რიგი შხამები, რომლებიც ძალიან ცუდად მოქმედებენ ორგანიზმზე და ბლოკავენ იმ აუცილებელ ნივთიერებებს, რომლებიც არიან ამ ვიტამინების ტრანსპორტიორები სისხლის მიმოქცევის წრეში და ყოველ უჯრედში ორგანიზმში. დიახ. ვიდრე ჩვენ ამ გარემოებებზე უფრო კონკრეტულად ვისაუბრებდეთ, სიმპტომები საინტერესო, როგორ გამოიხატება ვიტამინების ნაკლებობის სიმპტომები და როგორ უნდა მივხვდე, რომ შეიძლება რომელიმე ვიტამინის ნაკლებობა მაქვს? ну სხვადასხვა ვიტამინების ნაკლებობა ზოგადი სიმპტომები, მაშინ ყოველ ცალკეულ ვიტამინზე უნდა ვისაუბროთ. აი მაგალითად ვისაუბროთ B1 ვიტამინზე. დიახ. ეს არის აუცილებელი ვიტამინი, რომელიც განაპირობებს ნივთიერებათა ცვლაში, შაქრის ცვლაში იღებს მონაწილეობას და ნერვული გამტარებლობის ნორმალურ ფუნქციონირებაში მონაწილეობს. თუ B1 ვიტამინის ნაკლებობა, ვითარდება მთელი რიგი სიმპტომები. აი როცა ვლაპარაკობთ, რომ შაქრის ცვლაში მონაწილეობს, თავისთავად ეს თემა, აი ეს ტერმინი შაქრის ცვლა, შეიძლება იმდენად გაფართოვებული, განშტოებული და მრავალსართულიანი გამოვიდეს, რომ ძალიან შორს აგვიყვანს ეს საუბარი. მაგრამ შაქრის უტილიზაციას ორგანიზმში აუცილებლად სჭირდება B1 ვიტამინი. სიმპტომებით როგორ გამოიხატება, მე როგორ უნდა მივხვდე? ეს შეიძლება კანის სიმშრალე იყოს, პირის სიმშრალე იყოს. მიუხედავად იმისა, რომ წყალს ბევრს სვავს ადამიანი, შეიძლება გამოყოფა შარდის სახით ცოტა შემცირებული იყოს. ნერვული გამტარებლობა როცა ზიანდება, ეგრეთ წოდებული პარესთეზიები, ანუ კანის რომელიღაც ცალკეული მონაკვეთების მგრძნობელობის დაკლება, ან შეიძლება დამბლამდეც მივიდეს. აი B1 ვიტამინის. ამის მაგალითია, კლასიკური მაგალითი არის სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის რომელიღაც ქვეყანაზე იყო. მრავალი წლის წინათ ქვეყანაში იყო ეს პრობლემა B1 ვიტამინის ნაკლებობა. რატო? იმიტომ რომ იქ ძირითადად იქაური მოსახლეობის რაციონი შედგებოდა ბრინჯისგან და ევროპელები როცა ჩავიდნენ, იქ დაიწყეს ბრინჯის გაცეხვა. და კანში ამ ბრინჯის, რა ქვია, ქერქში თუ კანში, როგორ დავარქვა ამას, არ ვიცი. B1 ვიტამინი იყო იქ და როგორ იცხებოდა B1 ვიტამინის ნაკლებობა, განოვითარდათ იმ ადამიანებს, რომლებიც ძირითადად ბრინჯზე იყვნენ. ეს არის დაავადება, რომელსაც ქვია ბერი-ბერი. ხოდაი ნერვული გამტარებლობის გაუარესების გამო დამბლები იწყებოდა კანის, არა მარტო კანის, არამედ მგრძნობელობის დაქვეითება. ეს მარტო პერიფერიულ ნერვებს არ ეხებოდა, ეს ეხებოდა ცენტრალურ ნერვულ სისტემას, ისე რომ გონება ჩლუნგობამდე
მიდიოდა ეს ხალხი და რიგ შემთხვევებში ეს ხალხი იღუპებოდა. დიახ. აი ყველაზე თქვენ ახსენეთ B ვიტამინი, ეს სიმპტომები და პირველივე სიმპტომი რა დროს არის ყველაზე აუცილებელი, რომ ჩვენ აუცილებლად მივმართოთ ეგმის და დავიწყოთ მკურნალობა იმისათვის, რომ შემდეგ უკვე A ვიტამინოზი არ გავგვივითარდეს, როგორც თქვენ ახსენეთ ყველაზე რთული ფორმა. ბერცე თუ ვილაპარაკებ, თუ სხვა ვიტამინოზე ვილაპარაკებ. სხვა ვიტამინებზე ზოგადად. აი ყველაზე ბერებერი გიხსენეთ, ხო? მაგრამ ბერებერის განვითარებას მთელი რიგი სიმპტომები უძღვის წინ, მე უკვე ვახსენე ეს. კანის ბრძნობელობის დაკლება, შეიძლება ხერხემლის გასწრება, პერიფერიული სხვა ნერვების გასწრება, საჯდომი ნერვი, იდაყვის ნერვი, ამის ტკივილი გაუგებარი, ასე ვთქვათ, პაციენტისთვის გაუგებარია, რატო წარმოიშვა ეს. სწორედ იმიტომ, რომ აქ B1 ვიტამინის ნაკლებობა აუცილებელია მიმართოს ექიმს და ექიმი უკვე დააკვალიანებს. C ვიტამინის ნაკლებობა ეს დიდი პრობლემა იყო მთელი კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში. არმიებზე მინდა რომ გელაპარაკოთ ახლა. პირველი არმია, რომელსაც სურავანდი, ანუ C ვიტამინის ნაკლებობა არ ჰქონდა და დეფიციტი კი არა, საერთოდ, ტოტალური ნაკლებობა არ ჰქონდა, ეს იყო რომის იმპერიის არმია, რატო? იმიტომ რომ ტრადიციაში ჰქონდათ კომბოსტოს ჭამა და როდესაც არმია მიდიოდა სადმე საომრად, ყოველთვის თან მიჰქონდათ ან ახალი კომბოსტო, ან დამარილებული კომბოსტო. დამარილების დროს კომბოსტოში C ვიტამინი არ იშლება. ამდენად C ვიტამინით მომარაგებულები იყვნენ. და მეორე არმია იყო ჩინური არმია და ჩინური ფლოტი, რომელიც ყოველთვის როცა მიდიოდა თავის საქმეებზე, ასე ვთქვათ, სამხედრო თუ არასამხედრო საქმეების შესასრულებლად, მიჰქონდათ ციტრუსები და უპირატესად ლიმონი. მათ რაციონში ყოველთვის იყო C ვიტამინი ამ ლიმონის გამო, ლიმონის ქონის გამო. და ევროპაში მე აღარ მახსოვს იმ ინგლისელი ექიმის გვარი, სამწუხაროდ ახლა არ მახსოვს, მაგრამ ის დააკვირდა ამ მოვლენებს, როცა დიდი ბრიტანეთის იმპერია შევიდა ჩინეთის ტერიტორიაზე, იქ აღმოაჩინეს და დააკვირდნენ ამას, რომ ფლოტი და არმია ყოველთვის მიიჩნევს ლიმონს. C ვიტამინის უკმარისობა არ არის, არ ვითარდება სურავანდი. სურავანდი რა არის? სურავანდი ვლინდება ღრძილების ულპობად, ულპობის პროცესებში, სხვადასხვა სხეულის სხვადასხვა ადგილების დაწყლულებაში, კბილების ცვენაში, ახაც გონება, ჩლუნგობა შეიძლება განვითარდეს, პერიფერიული ნერვული სისტემის დაზიანებები და განსაკუთრებით ეს გამოისახებოდა, როგორც გითხარით, აი კბილების ცვენაში, ღრძილების დაზიანებაში და შემაერთებელი ქსოვილის პრობლემებში, რომელიც გამოისახებოდა სახსრების საშინელ ტკივილში. შემაერთებელი ქსოვილის სინთეზს აუცილებლად სჭირდება C ვიტამინი. დიახ, თქვენ C ვიტამინი და B1 ვიტამინიას ახსენეთ. კიდევ რამდენიმე ყველაზე მნიშვნელოვან ვიტამინსაც რო შევახოთ, რამდენიმე სიტყვით და მათ სიმპტომებზე, რომელიც ორგანიზმისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, B ვიტამინთან და C ვიტამინთან ერთად. კი, აი B12 ვიტამინის ნაკლებობა, B12 ვიტამინის ნაკლებობა ძალიან ბევრ პათოლოგიურ პროცესებს იწვევს. B12 ვიტამინი ორგანიზმში არ გამომუშავდება და საერთოდ ძალიან ბევრი ვიტამინებია, რომლებიც ორგანიზმში არ გამომუშავდება. ადამიანმა ეს უნდა მიიღოს გარედან, საკვებთან ერთად. B12 ვიტამინი საერთოდ ასე იყო თავიდანვე ვიტამინოლოგიაში ჩამოყალიბდა აზრი, რომ თუ B12-ის ნაკლებობაა, რომელიც რაში ვლინდება, მე მოგახსენებთ, უნდა ჭამოს ან თევზის ღვიძლი, ან საქონლის ღვიძლი. და საკმარისად დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ B12-ის ის რაღაც 3 თუ 4 მილიგრამია დღეღამისეული ნორმა, 3 თუ 4 მილიგრამი, მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ცოტაა ეს B12 ვიტამინი, აი მაგალითად საქონლის ღვიძლში. ერთი ღვიძლი უნდა შეჭამოთ, რომ მიიღოთ მაგალითად 1 ან 2 დღის 24-48 საათისთვის საკმარისი B12 ვიტამინი, C ან კობალამინი. ამბობენ, რომ B12-ის ნაკლებობა ხშირად ასე გონიათ, რომ რკინის ნაკლებობის გამო ვითარდება, ეს ასე არ არის. შეიძლება კობალტის ნაკლებობის გამოც განვითარდეს. კობალტი არის მიკროელემენტი. რკინა შედის ელემენტარულ მინერალებში, რომელიც მიკროელემენტად არ იწყება. კობალტი მიკროელემენტია. კობალტის გარეშე
ჰემოგლობინის შენება აბსოლუტურად შეუძლებელია. თუ კობალტის ნაკლებობაა, მას ადამიანი აუცილებლად იქნება ჰემოგლობინის ნაკლებობა. შეიძლება კობალტის აკვარისი რაოდენობით იყოს, მაგრამ რკინა აკლდეს და ესეც უკვე ანემიის მაჩვენებლებია. თქვენ მოიყვანეთ მაგალითები, თუნდაც საუკუნეების განმავლობაში და სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები ვიტამინების ნაკლებობაზე. საინტერესოა ახლა ჩვენში რა მდგომარეობა თქვენ თუნდაც პრაქტიკიდან გამომდინარე, ყველაზე მეტად რომელი ვიტამინის ნაკლებობა შეიმჩნევა და რომელი ვიტამინის ნაკლებობით მოგმართავენ და ზოგადად რამდენად ხშირია ვიტამინების ნაკლებობის დაავადება ჩვენში? Ну, მართალი რო გითხრათ, ჩვენ დროში ვიტამინების ნაკლებობა არც ისე ხშირი მდგომარეობაა, იმიტომ რომ ცივილიზაცია ვითარდება, პრეპარატების სახითაც არსებობს, სოფლის მეურნეობა არსებობს და სოფლის მეურნეობის პროდუქტები ცხოველური იქნება თუ მცენარეული, სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანის ვიტამინის დეფიციტი არ განვითარდეს. მაგრამ მაინც ამ ფონზე ყველაზე უფრო გავრცელებული ვიტამინების ნაკლებობა ეხება B1 ვიტამინს, A ვიტამინს და მე ვიტყოდი PP ვიტამინს. PP ვიტამინი არის აუცილებელი ვიტამინია, რომლის ნაკლებობითაც ეს პელაგრა ვითარდება. ეს პელაგრა არის, ახლა მსმენელმა ალბათ არის, რა თქმა უნდა, ეს არის, ექიმებმა რა თქმა უნდა იციან. ვისაც აინტერესებს ჩაწერონ. ის ზოგადად მოკლედ რო გითხრათ რა დაავადებაა. კანის დაავადებებია, კანის დაავადებაა, აქაც ძალიან მსგავსია C ვიტამინთან უკმარისობა. იმ თვალსაზრისით, იმ ნიშნით რო კბილების ცვენა, ღრძილების ლბობა, ნერვული ცვლილება. კი. და რა შეეხება თუ ახასიათებთ სეზონურობა ბატონო ირაკლი, სხვადასხვა სეზონზე სხვადასხვა ვიტამინის ნაკლებობა თუ შეიძლება შეიმჩნეოდეს? კი, ეს ასეა. საერთოდ ყველა ვიტამინის ნაკლებობა უფრო ზამთარში. ყველა ვიტამინის ნაკლებობა უფრო ზამთარშია. მაგრამ ზამთარში განსაკუთრებული ნაკლებობაა D ვიტამინის, რომელიც ადამიანის ორგანიზმში გამომუშავდება ოღონდ ერთი პირობით. ადამიანი უნდა იყოს დასაშვებ ფარგლებში, რა თქმა უნდა. გარუჯოს რო ეძახიან ისე არა, მაგრამ დასაშვებ ფარგლებში ზეზე უნდა იყოს და მაშინ D ვიტამინი გამომუშავდება, კანში გამომუშავდება და მეორე ნაწილდება მთელ ორგანიზმში. A ვიტამინის ნაკლებობა მაგალითად იწვევს ეგრეთ წოდებულ ქათმის სიბრმავეს საღამოობით, აი როგორც კი მობინდება ადამიანი უკვე წესიერად ვეღარ ხედავს. თუ ეს სიმპტომი შეატყვით შებინდებისას, რომ მხედელობა უარესდება და უკვე საგნებს ვერ არჩევს, საკმარისად ახლო მანძილზეც კი უნდა იფიქროთ, რომ A ვიტამინის ნაკლებობაა. და უცებურად თავისთავად მომართოთ ეგემს. ბატონო ირაკლი, თქვენ ძალიან ბევრი საუბრეთ კვებაზე, საკვებზე, საკვეპროდუქტებზე და ფაქტია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კვება. ზოგადად აი ყველა ვიტამინზე, იმისათვის რომ ყველა ვიტამინის შემცველი პროდუქტი მივიღოთ, აი რა არჩევებს მისცემთ კიდევ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? აუცილებელი პროდუქტები, რა პროდუქტებია ისინი, რომ ვიკვებოთ ჩვენ ამ პროდუქტით სწორად? ეს იმდენად ხშირად ჟღერს უკვე ტელევიზიაში, რადიოში, გაზეთებში იწერება. სინამდვილეში აქ პრინციპული სირთულეები სადღაც ისოთ არ არსებობს. საკვები უნდა იყოს როგორც ცხოველური, ისე მცენარეული. ცხოველური პროდუქტები როგორც არის ხორცი, ცხიმი, ცხოველური ან დაუშვათ ცხოველურებს მივაკუთვნოთ კვერცხი, რომელშიც A ვიტამინია. აქ პრაქტიკულად ყველა ვიტამინებია, ზოგი მეტი, ზოგი ნაკლები და აუცილებელია მცენარეული კვება. მცენარეული კვება ერთ პერიოდში ძალიან მოდაში შემოვიდა და ყველა ფიქრობდა, რომ მცენარეული კვება გარანტიას იძლევა ვიტამინების უკმარისობისგან, მაგრამ შემდეგმა გამოკვლევებმა უკვე დაადასტურეს, რომ ვიტამინების ნაკლებობა მცენარეული კვების დროსაც ვეგანები არიან, ვინც საერთოდ არ ჭამენ არაფერ ცხოველურს, აბსოლუტურად. კვერცხსაც არ მიირთმევენ, არც რძეს ჭამენ, სვამენ და არც სვანების მიერ ცხოველურ პროდუქტებს, მხოლოდ მცენარეულს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მცენარეებში ძალიან ბევრი B12 ვიტამინია, C ვიტამინია, მაგრამ B12 და B1-ის ნაკლებობა, რომელიც ბერი-ბერი მდე არ მიდიოდა და არ ვითარდებოდა, მაინც აღმოაჩნდათ აი ამ ვეგანებს, რომლებიც თვლიდნენ, რომ მცენარეული საკვები სრულიად საკმარისია ვიტამინების ფიზიოლოგიური დონეზე მისაღებად. ეს ასე არ აღმოჩნდა. თუ ადამიანი იკვებება ნორმალურად, საკმარისი იქნება მცენარეულიც და ცხოველურიც. ანუ გაწონასწორებული უნდა იყოს. საინტერესო რას გვაკეთეთ დიეტებზე, როდესაც რაციონიდან ხდება პურის ან სხვა რომელიმე, ასე ვთქვათ, პროდუქტის ამოღება. ამ შემთხვევაში თქვენ რას ურჩევდით, რამდენად სწორია ასეთი დიეტები? ეს ყველაფერი დამოკიდებულია ალბათ იმ კონკრეტული პაციენტის, კონკრეტული ადამიანის მდგომარეობაზე.
რომელთანაც გვექნება ექიმებს საქმე. თუმცა ძალიან ხშირ შემთხვევაში თვითნებურად იცავენ ამ დიეტებს და საერთოდ არ მიდიან ექიმთან და ექიმის რეკომენდაციით არ სარგებლობენ, აუცილებელია რა შემთხვევაში შეიძლება პურის ამოღება რაციონიდან ან სხვა პროდუქტი. ამ შემთხვევაში რა უნდა მოხდება? აი პურზე ძალიან ხშირად საუბრობენ, რომ ამოსაღებია, იმიტომ რომ სიმსუქნეა, ჭარბი წონა აწუხებს განსაკუთრებით ქალბატონებს და ამ მოტივით ამცირებენ პურის მიღებას, მაგრამ ეს თვალად გამართლებულიც არ უნდა იყოს. საქმე იმაშია, რომ თვითონ პურში არის ერთი, ასე ვთქვათ, ელემენტი, რომელიც აუცილებელია. ეს არის B1 ვიტამინი, რომელზედაც ახლა ვილაპარაკე. ასევე B2 ვიტამინი. ყველაზე აუცილებელი ვიტამინი. ერთ-ერთი ყველაზე აუცილებელი B2 ვიტამინი. B2 ვიტამინის გარეშე B1-ის შეწოვა არ ხდება ორგანიზმში. ამიტომ პურის დიეტ რა ქვია რადგან პური რომ მოიკლოს ადამიანმა, ხო, B2-სა და B1-ის ნაკლებობა ვითარდება, მაგრამ ეს რაც აუცილებელია ადამიანისთვის არის კიდევ მეორე ფაქტორი, რომელიც საკმარისად ხშირად იხსენიება ამ ბოლო დროს, ხშირად ლაპარაკობენ ამაზე ექიმებიც, არა ექიმებიც. ეს არის საფუარი. დიახ, საფუარსა აქვს რაღაც განსაკუთრებული თვისებები ორგანული მასის დაგროვების. აი აიღეთ ელემენტარული პატარა ექსპერიმენტი, ჩაატარეთ, ჩაყარეთ ნახევარი ჩაის კოზი თბილ წყალში, ნამ შაქარი დააყარეთ და ნახეთ საფუარი როგორ გაიზრდება. ანუ რა ხდება? ბიოლოგიური მასის, ანუ უჯრედების რაოდენობა ძალიან სწრაფად მატულობს, ზრდის და გარკვეული ქსოვილოვანი დეპოების შექმნა შეუძლია ამ საფუარს. დიახ. ძალიან ბევრი შემთხვევები და ალბათ დაინტერესებთ ეს ამ კითხვაზე პასუხი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, როდესაც თუნდაც მშობლები ბავშვებისთვის თვითნებურად და ექიმის დანიშნულების გარეშე ყიდულობენ აფთიაქებში სხვადასხვა ვიტამინებს და აძლევენ. ეს რამდენად მისაღებია და თუ ამ შემთხვევაში რა პერიოდულობით არის აუცილებელი, როგორ უნდა განსაზღვროს თუნდაც მშობელმა, რომ რა ვიტამინი მიიღებინოს თავის ჩვილს? Ну, კარგია, როდესაც მშობელი კულტურულია და შეუძლია რაღაც ელემენტარული დასკვნების გაკეთება, რომ ასე ვთქვათ, წინარე სიმპტომებით მაინც მიხვდეს, რომ ალბათ ჩემ შვილს ავიტამინოზირებ და წავიდეს ექიმთან, ჯობია. ასე ადვილია და როდესაც უკვე მშობელი იღებს მკურნალობის ფუნქციას თავისთავად და ექიმთან არ მიდის, მინდა რომ კითხოთ ესეთი რამე. აქ მარტო გიპოვიტამინოზე და ავიტამინოზე არა ლაპარაკი, შეიძლება გიპერვიტამინოზის განმეტარდეს, ანუ ჭარბი ფიზიოლოგიურზე ბევრად უფრო მეტი რაოდენობა მიიღოს რომელიმე ვიტამინის და ამასაც თავისი უკუჩვენებები აქვს და პათოლოგიური პროცესები მოძდება, შეიძლება დაავადებებში გადაიზარდოს ეს. დიახ, სხვადასხვა დაავადებები. ხალხურ მეთოდებზე რაც გვეტყვით, თუნდაც ახლის პირობებში სხვადასხვა საკვებით რომ კვებავენ თავიანთ შვილებს, თუნდაც ამ შემთხვევაში ძალიან ესე ვთქვათ გავრცელებული და ხშირად ქსმენია ხოლმე, თუნდაც კვერცხის ნაჭუჭი. ეს როგორ აისახება თუნდაც იმ ბავშვის ორგანიზმზე ან გადამუშავების მხრივ, ან რამდენად სასარგებლოა ზოგადად, ბატონო ირაკლი? დავიწყოთ კვერცხის ნაჭუჭიდან. კვერცხის ნაჭუჭი ყველა მეცის რო ბევრი კალციუმია, ამიტომ ამ კვერცხის ნაჭუჭს ნაყავენ და ბავშვს ასმევენ. ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ კვერცხის ნაჭუჭში იმ კალციუმს რაც ჰკრავს და ნაჭუჭად აქვს, ეს არის შემაერთებელი ცოვილოვანი წარმონაქმნი. ამიტომ როცა დაინაკება ეს, ნუ ფხვნილის სახით რო აძლევენ ბავშვებს, ეს პრაქტიკულად არ შეიძლება ორგანიზმში. ეს არის აბსოლუტურად ბალასტური ნივთიერება, რომელსაც არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. კალციუმი უნდა იყოს გარკვეულ ნაერთებში იმისთვის, რომ მისი ფიზიოლოგიური შეთვისება მოხდეს ნაწლავებიდან და მერე სხვა ქსოვილებში. დიახ. ამიტომ მე ერთი რამე მინდა უთხრა, ახლა გაღმოებული, ჩაღმოებული ბიოქიმიური საუბარი რო არ გამოგვივიდეს, ჯობია კალციუმის პრეპარატები მიიღონ, მიმართონ ექიმს და ის უფრო ექიმის დააკვალიანებს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვიტამინების ნაკლებობას ასაკითო ახასიათებს, თუ შეგვიძლია ვთქვათ რომელი ასაკი, აი რომელი არის ასე ვთქვათ ყველაზე რისკის ქვეშ, დიდი რისკის ქვეშ რომელი ასაკის ადამიანები არიან? აი მაგალითად ფეხმძიმე ქალები. დიახ. ორსულობის დროს აუცილებელია გარკვეული ვიტამინების მიღება. ეს არის A ვიტამინი, ეს არის B12 ვიტამინი, ეს არის B1 ვიტამინი, B2 ვიტამინი და ნიაცინი, ანუ იგივე წახან ვახსენე ვიტამინი PP.
ეს აუცილებელი ვიტამინებია, სხვა დანარჩენი ვიტამინები, A, D, E, K ვიტამინები, ანუ ცხიმხსნადი, ესეც აუცილებელია იმისთვის, რომ ნაყოფი ნორმალურად იზრდებოდეს, სხვა შორის არ მიყვარს სიტყვა ნაყოფი, იმიტომ რომ ვაშინგტონს ხალხი არ არის, ადამიანია ჩასახვის მომენტიდან. აი ეს ვიტამინები, პრაქტიკულად ეს ფიზიოლოგიურად გაწონასწორებული მდგომარეობაში უნდა იყოს. და თავისთავად ალბათ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება, შემდეგ უკვე თავის შუაზე ზრდაში და თვითონ ქალბატონების ჯანმრთელობისთვის, როგორც შობიარობის პროცესში, ისე შობიარობის შემდეგ. ძალიან კარგი. და უკვე დიაგნოსტირება და მკურნალობაზე რომ გადავიდეთ ამ საკითხებზე, ზოგადად როგორ ხდება რა კვლევებით, როგორ ახდენთ ვიტამინების ნაკლებობის, ასე ვთქვათ, დიაგნოსტირებას? აი, ორი ძირითადი მეთოდი, ეს არის კლინიკური დაკვირვება, ანუ ექიმმა გარეგან ნიშნებით, ან ჩივილებით, ან პალპაციით, ან სხვა მეთოდებით შეიძლება მიხვდეს დაახლოებით მაინც, რომ აქ რაღაცა ვიტამინის ნაკლებობაა. ეს B1 იქნება, C იქნება, თუ რომელი იქნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ იმისთვის რომ დადასტურებული დიაგნოზი იყოს და ექიმმა სწორი გზით იაროს, ბიოქიმიური ანალიზი უნდა ჩატარდეს ამა თუ იმ ვიტამინზე. Ну, ту ეჭობს ექიმი რომ B1-ის ნაკლებობა, ამაზე უნდა გაკეთდეს სისხლის ბიოქიმიური ანალიზი. თუ C-ზე ელაპარაკი, მაშინ აკაც. და ასე სხვა ყველა ვიტამინის ხდება. სამხრეთ კონკურნალობა. ამის მიხედვით კლინიკა და ბიოქიმიური ანალიზები იძლევიან ზუსტ, უფრო ბიოქიმიური ანალიზები იძლევიან ზუსტ შედეგს. და ალბათ კურნალობა ეხება როგორც საკვებს, ისევე პრეპარატულ კურნალობას. კი, პრეპარატულ კურნალობას და საკვებს. ხო, რაც შეეხება ვიტამინებს, რომლებიც პრეპარატების სახით გამოდის და ვიტამინებს, რომლებიც ბუნებაში მოიპოვება. Ну, მაგალითად, მცენარეებში ვილაპარაკო C ვიტამინი, ხო? აი, თუ ბევრ დროს არ წაგაფნევთ, რამდენიმე სიტყვით, ლაინუს პოლინგი იყო კაცი. ამერიკელი ბიოქიმიკოსი. რომელმაც გაშიფრა C ვიტამინის შემადგენლობა და მისი მარგებლობა ჰქონდა შესწავლილი. მთელი ცხოვრება ამის პროპაგანდას ეწეოდა. ის მართალი იყო. ამბობდა, რომ ეს არის კიბოს პრევენციაც კი. მაგრამ გავიდა დრო, C ვიტამინის რაოდენობა მსოფლიოში ძალიან პოპულარული გახდა. წარმოიდგინეთ, ხო, აი სადღეს 7 მილიარდი კაცის C ვიტამინით მომარაგება. როგორი წარმოსადგენია. ამიტომ ამ ვიტამინის სინთეზირება დაიწყეს ლაბორატორიულად. მე მინდა ვთქვა ცალსახად. ჩემი კონკრეტული გამოცდილებიდან და მე მგონი ბევრი კოლეგა ამაში დამეთანხმება. სინთეზურად მიღებული პრეპარატი C ვიტამინი გაცილებით უფრო ნაკლებ ეფექტურია, ვიდრე ბუნებრივ ობიექტებში წარმოქმნის დროს. იმიტომ რომ ის როცა მცენარე ასინთეზირებს, იმ მცენარემ იცის მას რა სჭირდება, იცის რა თქმა უნდა ბჭყალებში და C ვიტამინი რომელიც არის ლაბორატორიაში შექმნილი და ცოცხალ ორგანიზმში არ არის ნაყოფი, მას არ გააჩნია ის თვისებები, რომელიც საჭიროა ამ C ვიტამინისთვის, რომ ჩაერთოს ჩვენ ნივთიერებათა ცვლაში და სწორად წაიყვანოს ის ბილიკები, ბიოქიმიური ბილიკები. კი, ბატონო. აი ეს მინდოდა მეთქვა. დიახ, რა შეხება მკურნალობას, მკურნალობის პერიოდულობა როგორია? ბატონო ირაკლი, ეს არის დამოკიდებული დაუშვათ სიმძიმეზე, დაავადების სირთულეზე, სიმძიმეზე, დაახლოებით რა პერიოდი ჭირდება მისათვის, რომ დიაგნოსტირების შემდეგ იმკურნალოს და ადამიანი უკვე განეკურნოს ვიტამინების ნაკლებობისგან. მოდით მძიმე პათოლოგიიდან დავიწყებ, პელაგრიდან დავიწყებ. პელაგრა თუ ადამიანს აქვს 3-4 წლის განმავლობაში, მის მკურნალობას წელიწადნახევარი ორი წელიწადი მაინც ჭირდება. ამას მკურნალობა ქვია, ამას დეფიციტის შევსება არ არის. ეს არის მკურნალობა. კი, საკმარისად დიდი რაოდენობა ფიზიოლოგიურზე უფრო მაღალი რაოდენობით უნდა მიიღოს ეს PP ვიტამინი, ანუ იგივე ნიაცინი. ბევრი რამეა დამოკიდებული სეზონურობაზეც. ახლა ვახსენებ D ვიტამინი, ნუ ზამთარში ნაკლებია და სასურველია რომ D ვიტამინი მიიღონ პრეპარატის სახით. C ვიტამინი წელიწად 12 თვე უკვე იმ ეპოქაში ვცხოვრობთ, როცა გვაქვს, მაგრამ მე მაინც იქით ვხრები, რომ ჯობია ლიმონის წვენი მიირთოთ და ფორთოხლის წვენი მიირთოთ, ვიდრე ის ვიტამინი, რომელიც ქიმიურად არის სინთეზირებული. თუმცა აქ ცალსახა არ არის. თუ ადამიანი ისეთ მდგომარეობა ჩრდილოეთში ცხოვრობს, მაგალითად, სადაც არ არის საკმარისი რაოდენობა C ვიტამინის და მცენარეული წყაროები C ვიტამინის არ არის. იქ პრეპარატის სახით უნდა მიიღოს. ამიტომ ვერცერთ ჭკუათ ყველი ადამიანი ვერ იტყვის, რომ არ მიიღოთ აფთიაქური, ნუ აფთიაქში ნაკეთი C ვიტამინი და მიიღეთ მხოლოდ ლიმონის სახით. როდესაც როგორ იქნება მოსახლეობა? როგორი სიტუაციაა ეს? კი, გეოგრაფიული განედია, ზამთარია თუ სიცხეა თუ ამათო იმ. კი ბატონო.
ვადნერეკო, ჩვენ საერთოდ დრო თითქმის იწურება და ბოლო კითხვა უნდა დაგიშვათ ზოგადად ვიტამინების ნაკლებობის საგან პრევენციის მიზნით, რა შეიძლება გავაკეთოთ? თქვენ არჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, მით უმეტეს არაერთი გარემო პირობები ახსენეთ, მათ შორის კვებაც. რა რჩევები იქნება იმისათვის, რომ თავი დავიცვათ ვიტამინების ნაკლებობისგან? აქაც ფორმულირება ძალიან მოკლეა. ნორმალური ფიზიოლოგიურად გამართლებული კვება, ჩანსაღი ცხოვრების წესი, ვიტამინის ნაკლებობის შემთხვევაში პირველივე სიმპტომების დროს აუცილებლად პრეპარატების სახით არსებული ვიტამინი იქნება, ცალკეული ვიტამინები თუ პოლივიტამინები იქნება. ეს აუცილებლად და ექიმთან კონსულტაცია პირველ რიგში, სხვანაირად არავითარ შემთხვევაში. ექიმის დანიშნულების შემდეგ და ისევ იმ თემას მინდა მეუბრუნდი, რომ ახლა ისეთ ეპოქაში ცხოვრობთ, როცა ვიტამინების ნაკლებობა პრობლემას არ წარმოადგენს და აბილად შეგვიძლია რომ ამ თემას, ასე ვთქვათ, დავუწყოთ და მოვერიათ და გაუმკლავდეთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, ბატონო ირაკლი. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ ჰიპოვიტამინოზე და ავიტამინოზე ვისაუბრობდით და იმედი გვაქვს, რომ საინტერესო რჩევებიც მიიღეთ ჩვენი გადაცემისგან. გადაცემის სტუმარი კი ჯანმრთელობის ახალის ექიმი, ჰომეოპათი ირაკლი გარსევანიშვილი იყო. მე ჯანმრთელობას გისურვებთ და დაგემშვიდობებით. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.